მარიკა, დღეს დიდი დღეა. დიდი. ჩვენთან საავადმყოფოში შენ გელაპარაკები კაცო. გისმენ. მეცხრეზე აკეთებენ უნიკალურ ოპერაციას. კაცი უნდა გადააკეთონ ქალად. მართლა? ხო, და თუ ამაზე გამოუვიდათ, ცოტა დამაგვიანდება. მარიკა, რა თქო ცოტა დამაგვიანდებაო? კარგი, ბოდიალობს რაღაცას. ვა, დაცოს გაუმარჯოს. რა არის ეგ? ჩემი ნახატები. მერე შენ თვითონ რატომ მიგაქვს? მეეზოვეს, მიეცი ლარი და ის გადაყრის. არა, მარიკა, აბა, რაღა დროს დათოს ნახატებია. ამისთანა უნიკალურ ოპერაციებს აკეთებს ხალხი, ა? ირაკლი, აი დენის ქვითარი მოვიდა, 118 ლარი გაქვს გადაქაქრილი. რა ამბავია? მარიკა, წინა თვეში 80 ლარი იყო და ეს 118 ლარი საიდან? კარგი რა. ცოტაც მაცალეთ 1 2 3 თვე. მერე გავკიდი ჩემს ნახატებს, ავაწყობ ნელ-ნელა საქმეს და წავალ. მე წავედი. დღეს გვიან მოვალ, ანანოს ბების დაბადების დღეა და იქ მივდივარ. ვინ ანანოს ბები? შენ რო ოპერაცია გაუკეთე, ის ბებია. ეგ ცოცხალია? ოჩახ ირაკლი. არა, დათო, ისე ზოგს უმართლებს ხოლმე. ირაკლი, რა მინდა გკითხო? სამსახურში გვიანობამდე ხარ ხოლმე? ნუ, თუ ინფარქტიანი შემოვიდა, მიწევს დარჩენა. და რა მაინტერესებს, იცი, ინფარქტის სტატისტიკა როგორია დღესდღეობით ჩვენს რესპუბლიკაში? სამ დღეში ერთხელ ხდება. სამ დღეში ერთხელ. ირაკლი. და გუშინ და გუშინწინ როდის მოხვედი? რა მახსოვს დათო? ეგ კი არა ის არ მახსოვს შენ როდის გადმოხვედი ჩვენთან საცხოვრებლად. ირაკლი, შენ ოპერაციებსაც ხომ აკეთებ? აბა. და რამდენ ხანს გრძელდება ხოლმე? საშუალოდ 5 საათი. 5 საათი ცუდია. აი, დაუშვათ. პაციენტი გეუბნებათ. ბარემ მანდვე ხართ და ნაღulis ბუშტის ოპერაციაც გამოკეთებთ. მაშინ რამდენი ხანი გაგრძელდება? 10 საათი. 10. დაუშვათ პაციენტმა გადაიფიქრა. იყოს მან ჩემი ნაღulis ბუშტი, აღარ გამიკეთეთ ოპერაციაო, მაშინ რამდენ ხანს გაგრძელდება? და დაწყებული მაქვს უკვე ამოკვეთა. კი. კარგი შეკითხვა. მინიმუმ 15 საათი. 15. და ხშირია ხოლმე ესეთი შემთხვევა? ნე, ინფარქტი უფრო ხშირია. ირაკლი, ისევ რა მინდა გკითხო. ინფარქტის გამომწვევი მიზეზი მაინტერესებს ძალიან. ნუ დათო, ინფარქტის გამომწვევი ბევრი მიზეზი შეიძლება დავასახელოთ. ხო. მაგალითად შიში. შიში. რას ისვლელებს მეკითხები? რაში გაინტერესებს რა, ვერ გავიგე რა, დამაგვიანდა სამ. ხო. ვინმემ თუ დარეკა, უთხარი, ჩემ ნახატებს გავყიდი და მალე გადავალთქო. ესე იგი, დღეს რაც უფრო მეტი ინფარქტი დაფიქსირდება, ჩემთვის უფრო უკეთესია. აა. ალო! თქვენი ქალიშვილი უსაფრთხო ხელშია. ჯონისის ძალიან უყვარს. ალო! იცით, დღეს ჩვენ ხელმოწერებს ვაგროვებთ, შევარდნაძე უნდა დავაბრუნოთ. ალიო. სანეპიდსადგურიდან გაწუხებთ. გუშინ შემთხვევით წყალი ხომ არ დაგილევიათ?